ბათუმში მაღალ ჩინოსნების დაკავებასთან დაკავშირებით ქალაქის მერმა პირველი კომენტარი გააკეთა. ეს ჩემთვის როგორც მერისთვის მძიმე იყო, ვინაიდან თითოეული დაკავებული მუნიციპალიტეტში საკმაოდ მნიშვნელოვან პოზიციაზე მუშაობდა. ისინი არიან მაღალი კვალიფიკაციის და გამოცდილების მქონე კადრები, აბსოლუტურად მესმის ბრალდების სიმძიმეც, რომელიც ჩვენს კოლეგებს აქვს წაყენებული, განაცხადა ლაშა კომახიძემ. ქალაქის ხელმძღვანელი იმედოვნებს, რომ გამოძიება იქნება ობიექტური. ჟურნალისტებს დღეს კითხვები იაფი სახლის პროექტთან დაკავშირებით რაც ჰქონდა, თუმცა განმარტებები კომახიძემ არ გააკეთა. აბსოლუტურად მესმის ბრალდებების სიმძიმე, რომელიც ჩვენ კოლეგებს აქვს წაყენებული, ამიტომ ვიმედოვნებს სწრაფი და ობიექტურ გამოძიებას, რომელიც თავის ადგილზე დაალაგებს ყველაფერს. აქვე მინდა თქვა, რომ მიუხედავად შექმნილი სიტუაციისა, მუნიციპალიტეტი, მისი ყველა სამსახური, მისი ყველა ორგანიზაცია ჩვეულებრივ რეჟიმში აგრძელებს მუშაობას და შეუფერხებლად შეასრულებს მათზე დაკისრებულ ფუნქცია მოვალეობებს. მადლობა, ამ ეტაპზე მეტი კომენტარი არ იქნება. დიდი მადლობა.